Ya Burcanadis Savdoro Gadatima Çüveni Uplebebe. Mogisal Mabit, Türpazı Radyo'nun Sveneli bu. Mogisal Mabit, Radyo'nun Sakartulu Sveneli bu. Yeterciye sahip doğru kadar tema, çöğünü uflu bebi. Ben bizi çamkvani, anti korupçuyla kapşırız. Tavşıdımarı Georgi Burcanadze gakla vardı. Gevan delgiz tema, sanam şevi xibudet, ben minda Sveneli bu. Şevi xeno, çöğünü telefonist nomre, bez gakhaut, noli. შვიდასოთხმოცდაათი ორასორი სამას სამი ასევე ჩემი პირადი მობილური ტელეფონის ნომერი გახლავთ 599 15 25 15. დღევანდელი დღის თემას რაც შეეხება ეს გახლავთ ყველასათვის ნაცნობი ყველასათვის ასე ვთქვათ პრობლემატური საკითხი თემა რომელზედაც საკმაოდ ხშირად გვიკავშირდებიან ჩვენ თანამოქალაქეები რეგიონებიდან და ცდილობენ მოგვაწოდონ ინფორმაცია იმ დარღვევებზე, იმ პრობლემებზე, რომლებიც იქ მათ ადგილზე ხდებათ. ეს გახლავთ საკვები ბლოკები, ეს გახლავთ რესტორნები და ზოგადად საზღვების ობიექტები, რომლებიც ასე ფართოდაა მოდებული საქართველოში. მე მინდა შევეხო იმ ერთ-ერთ პრობლემას, რომელზედაც როგორც წეხანა უყრიშე საკმაოდ ისეთ აღშფოთებას გამოთქვამენ ჩვენთან და ვინც გვიკავშირდება ეს ადამიანები, რომ მაქსიმალურად ცდილობენ ღია საჯარო გახდეს იქ არსებული ვითარება, რაც შეეხება კვების ბლოკს. მინდა შევეხო ერთ თემას. რამოდენიმე კვირის უკან ყველას კარგად ახსოვს, როდესაც გავრცელდა ინფორმაცია ერთ-ერთ ქართულ რესტორანში, ეს გახლავთ იმერული ეზო, თითქოს და მოიწამლა რამოდენიმე ადამიანი. ჩვენ რამოდენიმე დღეს უკან ჰქონდა ინფორმაცია და გთხოვა სმენელმა, ნუ ამ შემთხვევაში ახლა სმენელს გულისხმობ, მაგრამ მომხმარებელი, რომელიც საკმაოდ ხშირი სტუმარი გახლავთ აღნიშნული ორგანიზაციის დაწესებულების რესტორნის, მოგმართათ ხოვნით, ეს იყო სამი ადამიანი პერიოდულად, რომლებიც აღნიშნავდნენ, რომ ოჯახით ხდებოდა მათი იქ შესვლა და შესაბამისად აინტერესებდათ გარკვეული სიტუაციაში თუ რატომ მოხდა ესეთი სახის ინფორმაცია, თუნდაც დეზინფორმაცია. ჩვენ ვერ დავარქმევდით ამას, სანამ არ გადავამოწმებდით რეალობას. მე მინდოდა უბრალოდ მე აღვნიშნავ იმას, რომ რამდენად რეალური იყო იქ მიმდინარე მოვლენები და ეს პრობლემები, რაზედაც საუბარი იყო საზოგადოებაში. ამიტომ მონიტორინგის ჯგუფთან ერთად პირადად გახდით იმერული ეზოს მონიტორინგის მსვლელობის ჩატარების პროცესში. ჩვენთვის საინტერესო ფრაგმენტები და საინტერესო საკითხები გამოვლინდა საუბრის შემთხვევაში. მინდა გითხრათ, როდესაც ჩვენ შევედით აღნიშნულ დაწესებულებაში, საკმაოდ კარგი თბილი გარემო აღინიშნებოდა. ჩვენ და გასაოცად სხვათა შორის, რაც საკმაოდ წლების უკან ჰქონდა ჩვენ პრაქტიკა მსგავსი ობიექტების შემოწმებისა, მონიტორინგის ჩატარებისა, შემოწმებას ამ შემთხვევაში ტერმინს ამოვაგდებ, იმიტომ ჩვენ არა ვართ კომპეტენტურები შევამოწმოთ. შემოწმებას ატარებს სურსათ ეროვნული სააგენტო, შესაბამისი სახელმწიფო უწყებები, მხოლოდ არასამთავრობოებს გვაქვს მონიტორინგის ჩატარების, ანუ კვლევის ჩატარების უფლება. და აღნიშნავდი იმას, რომ აღნიშნულ დაწესებულებაში ჩვენი მისვლით, მართალი გითხრათ, არც არავინ გაღიზიანებულა. ერთადერთი მენეჯერმა აიღო ტელეფონის ნომერი და მთხოვა, რომ სანამ მონიტორინგს განახორციელებდა ჩვენი ჯგუფი, დაკავშირებოდა ის ხელმძღვანელობას და სადღაც რამოდენიმე წუთში, სულ რაღაც წუთნახევარი დაჭირდა ამის გარკვევას, მივიღეთ თანხმობა შესაბამისი ეკიპირების ჩაცმის, ანუ შემდეგ გაიხსნა აბსოლუტურად ყველა კარები. მე გამიკვირდა, კიდე გიმეორებთ, სასიამოვნოც იყო ეს ყველაფერი, ვინაიდან ჩვენ მათ აღვნიშნეთ შესვლის მომენტში, რომ ჩვენი ფორმა არ იყო სადამჟელო, ჩვენი იყო მხოლოდ და მხოლოდ შემოფარგული იმ გარემოებებით, რომ მათი კლიენტებისათვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია, თუ რა ხდებოდა მათ ამ ობიექტზე. და აუხსენით ისიც, რომ იმ მოწამლის ფაქტის შემდეგ მათ კლიენტებს რაღაც გარკვეული კითხვები გააჩნდათ, რაზედაც მათთან ერთად პასუხი ჩვენც უნდა გაგვეცა. მართლაც დათვალიერდა აღნიშნული ობიექტი,
აბსოლუტურად მე მინდა გითხრათ რაღაც მინიმალური შენიშვნები ჰქონდა ჩვენ ჯგუფს ყველაფერი იყო კარგად წესრიგში ტექნიკურად გამართული ობიექტი დიზაინი გარე და ტერიტორიის არაჩვეულებრივი იყო ყველაფერი და მათთან ერთად გავარკვიეთ ის რომ საკმაოდ ხშირი სტუმარი ამ ობიექტისა როგორც უცხოელების არის ქართველები. დაახლოებით პროცენტობა რომ მოვიყვანოთ, პროცენტული მაჩვენებელი და თითქმის 50-50-ზე იყო აი ეს მაჩვენებელი, როგორც უცხო ქვეყნის, ასევე საქართველოს მოქალაქე. ჩემთვის კიდევ მეორე საინტერესო იყო აღნიშნული ინფორმაციის გადამოწმება იმდენად, რამდენადაც ჩემს პრაქტიკაში, ჩვენი მუშაობის პრაქტიკაში საკმაოდ ხშირად ხდება ისეთი სახის ქმედებები, როდესაც მეცილს არავის არ დავწამებ, უბრალოდ ინფორმაციის დონეზე მინდა მოგაწოდოთ აღნიშნული ესეთი სახის ინფორმაცია რაც გაგვაჩნია ჩვენ საკმაოდ ხშირად ხდებოდა იმერულ ეზოს ეს არეხება როდესაც კონკურენტი რაღაც ფინანსური დაინტერესებიდან გამომდინარე რაღაც საზღაურს იღებს ფინანსურს და სხვადასხვა ხერხებით ბინძური ხერხებით ახერხებს მის კონკურენტზე რაღაც ცუდი ინფორმაციის გავრცელებას თუნდაც იგივე დეზინფორმაციის გავრცელებას რათა მან იქ არსებული კლიენტები გადმოიბიროს. მაგრამ კიდევ მეორე არ მინდა ვიღაცას ცილი დავწამო. ამ შემთხვევაში მე ვერ ვიტყვი რომ იმერულ ეზოში ესეთი რაღაცა მოხდა. მე უფრო ვაბრალებ ამას იმ გარემოებას რომ როგორც იმერულ ეზოს ხელმძღვანელობა ჩვენ გვესაუბრებოდა და გვიხსნიდა, უფრო ადგილი ქონდა სხვა ადგილას ინტოქსიკაცია, უკვებით ინტოქსიკაცია, ინტოქსიკაციას რომელიც გადმონაცვლების შემდეგ იქვე ვთქვათ რაღაც ფორმით აღენიშნებოდა და იქვე მოხდა ეტყობა რეაქცია. აქვე მინდა დავზინო ისიც რომ მსგავსი სახის ინფორმაციები თუნდაც რომ რესტორნების შემოწმება, სასკვების ობიექტების შემოწმება უფრო ფართო მასშტაბურად ჩვენთან შემოდის, რასაც ჩვენ სურსათ ეროვნულ სააგენტოს უგზანით და შესაბამისად მათზე კონტროლს ვაწარმოებთ, მე რა სახის რეაგირება მოახდინეს, უფრო ბავშვების, სკოლების, კვების ბლოკი, ანუ ეს ბუფეტები მაქვს მხედველობაში, წელს დაახლოებით სტატისტიკური მონაცემებიც წამოვიღე, სხვათა შორის მონაცემებში დევს რომ ახლობებით 117 ინფორმაცია იყოს არის შემოსული სხვადასხვა სკოლების გადასამოწმებლად. იქ იყო აღნიშნული თუ რა სიბინძურე იყო ანტისანიტარიაზე იყო საუბარი კვების ბლოკში, სკოლებში და რამოდენიმე ინტოქსიკაციის ფაქტის, მოწამვლის ფაქტის ჰქონდა ბავშვების, თუმცა ეს სადავოა. რაც შეეხება იმერულ ეზოს, მიმდინარეობს სხვათა შორის ამ თემაზე გამოძიება, სურსათ ეროვნული სააგენტოს პოზიცია არის ის, რომ მათ ვერაფერი მსგავსი დარღვევის ფორმა ვერ აღმოაჩინეს აღნიშნულ დაწესებულებაში, ვინაიდან ნამდვილად არ ჰქონდა ინტოქსიკაცია სიას იქ ანუ მოწამლას მოწამლის ფაქტს ადგილი. მაგრამ მიმდინარეობს კიდე მეორედ გამოძიება. მე სახელი აღარ მახსოვს ხელმძღვანელის ბატონის მათალი გითხათ უკაცრავად რომ დამავიწყდა. პიროვნება აღნიშნავს რომ მზად არის ყველანაირი ინფორმაცია მიეწოდოს საგამოძიებოს, რათა დადგინდეს სიმართლე და ის ლაქა სხვათა შორის რომელიც ძალიანაც არ დატყობია ამ კომპანიას მოიცილოს ეს ცუდი ლაქა და შესაბამისად კვლავ მომხმარებელთან იყოს პირნათელი. ასე რომ თვითონაც პერსონალი აღნიშნავდა რომ ჩვენთან შემოსული ადამიანები საკმაოდ ხშირად სტუმრობენ კვების ბლოკს, შეფ-პოვართან შემოდიან და თავის რაღაც წინადადებებს წარუდგენენო, მიუხედავთ იმისა რომ შესაძლებელია კომუნიკაცია იგივე მომსახურე პერსონალით, მაგრამ არა, ბევრი მათგანი შედის და რაზედაც წინააღმდეგობასაც არ უწევთო. ჩვენ მათ კი უთხარით რომ მსგავსი შემთხვევის დაფიქსირების ესეთ შემთხვევის მომენტში ყველა ადამიანისათვის კვების ბლოკში შეშვება გამოშვება არ არის რეკომენდირებული და თუნდაც იქ რაიმე სახის პროვოცირება არ მომხდარიყო მსგავსი თემის. ამიტომ მათმა გაითვალისწინეს შესაბამისად აღნიშნული ჩვენი ესეთი
წინადადება, რაც სამომავლოდ მედია გამოდგება. მე რატო ვიძახი, ის თავდაბლობა და ის ადამიანური დამოკიდებულება თითოეულ კლიენტთან ინდივიდუალურად მათთან ურთიერთობისა შეიძლება ხშირ შემთხვევაში მომგებიანიც იყოს, მაგრამ გვაქვს ესეთი პრეცედენტები, როდესაც რაღაც მავნებლობას აქვს ადგილი, ასე რომ არ არის გამორიცხული იქ შესულმა ადამიანმა რაღაცა დადოს, რაღაცა გააფუჭოს. ასე რომ ყველაფერს აქვს თავისი წესი, თავისი ადათი და სასურველია ეს ყველაფერი რეგულირების და რაღაც მოგვარების ფორმატში ჩაჯდეს. მე მსმენელებს შევახსენებ ჩვენი ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ 0790-202-303. სხვათაშორის საშუალება მოგვეცა დღეს, რომ ფეისბუქის საშუალებით პირდაპირ ეთერში ყოფილიყავით ჩვენს მსმენელებთან და მაყურებლებთან. უყურებ, რომ ჩართულია საკმაოდ ისეთი ადამიანები და აქტივობა ჩანს სხვათაშორის მონიტორზე, რასაც ველოდებოდით, რისთვისაც ყველას დიდი მადლობას მოუხდი. გავაგრძელებ ჩვენს თემას, ეს არის სასკვების ობიექტები და იქ მიმდინარე პრობლემები, რომლებიც ჩვენს ოჯახებს, ჩვენს მოქალაქეებს, თანამოქალაქეებს და რეგიონის მოსახლეობას აწუხებს. ხშირად ჩვენ შევსულართ საკვე ბლოკში, სამზარეულოში, ისე თუ ასე ცალი-თვალით შეგვიხედავს მინდა გითხრათ და მოგწონს იქ გაკეთებული კერძები. ბოლო პერიოდში სურსაც ეროვნული სააგენტოს მიერ ჩატარებული მონიტორინგი ცხადყოფს და რეალურ სახეს აჩვენებს აქ მიმდინარე მოვლენებისა და პრობლემებისა, მინდა გითხრათ, რომელიც საკმაოდ მართლაც პრობლემურ ფორმატში გადადის უკვე და ის ვიზუალი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სხდომით დარბაში, ანუ იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ საკვებს მივირთმევთ, მომხმარებლისათვის გაიზომება მხოლოდ ამ ერთეულით, რომ თურმე კარგი მაგი დადგას, კარგ ბუნებაში ვზივართ, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი მათგანი არ უყურებს იმ გარემოს, სად მზადდება ესა თუ ის პროდუქტი, რაც შესაბამისად ძალიან ცუდ მავნებლურ და ცუდ ზეგავლენას ახდენს ჩვენს ჯანმრთელობაზე. ასე რომ ის აქტივობა, რომელიც სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურებიდან, არასამთავრობო სექტორიდან და საზოგადოებიდან შეიმჩნევა, მისაღებია, მინდა გითხრათ, ეს არ არის ზეწოლა. ხშირ შემთხვევაში ამას უკავშირებენ მეწარმეები იმას, რომ ვიღაცამ მიაგზანა აღნიშნულ ობიექტზე, ვიღაცამ რაღაც პრობლემა შექმნა, ვიღაცას თანხა გადაუხადა და შემდეგ უკვე ხდება ზეწოლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ასე არ არის. ჩვენ რაც უფრო მეტნი ვიქნებით, რაც უფრო ბევრად გავნათლდებით, მინდა გითხრათ, აღნიშნულ საკითხებში გარწმუნებთ, შედეგი გვექნება და ის პრობლემები, რომელზედაც აქამდე ვსაუბრობდით, ახლა მომავალში სულ რაღაც მოკლევადებში ამოიწურებ, ვინაიდან როდესაც მომხმარებელი ამ ხელს, ამა თუ იმ დაწესებულებას, იმ ცუდ მოქმედებაში, რომ იქ რაღაც არა კეთილსინდისი არა ვთქვათ სანიტარულ ისეთ ნორმების დარღვევით კეთდება საკვები პროდუქტები, რომელსაც შეიძლება, არ ვიძახი, მაგრამ შეიძლება მოიწამლოს ადამიანი, მე არ მინდა ყველას ბრალი დავდო კიდევ მეორე, ხშირად გავსულავ ბუნებაში, იგივე მწვადის ნაჭერის დაგვარდნია, იგივე ვთქვათ საკვები პროდუქტი დაგვარდნია, გაგვიწმენდია, გაგვირეცხია, მაგრამ არის იქ არსებული ისეთი პრობლემები, ის ბიოლოგიური და ქიმიური შემადგენლობა, რომელიც აღნიშნულ ტერიტორიებს გააჩნია, ასე რომ ეს პრობლემები მოსაგვარებელია. ის დეზობარიერები, იგივე ხსნარები, რომლებიც აუცილებელია დაწესებულებაში გამოყენებული იყოს, ჩვენ უყურებთ, რომ ახლოებით 20-30% აღნიშნულზე საერთოდ არაფერი არ ხსმენია, მინდა გითხრათ, და არანაირი დეზობარიერი და არანაირი დეზოხსნარები, მათ სადეზინფექციო ხსნარები არ გააჩნიათ. ასე რომ ის ნორმები, რომლებიც აუცილებელია, რომ სამეწარმეო საქმიანობა დაიქოქოს და ამუშავდეს, ამისათვის პირველადი მოთხოვნები, რომელიც სტანდარტულად უნდა იყოს შესწავლილი და ნებართვის საფუძველი, პირველ ეტაპზე, მინდა გითხრათ, არის, მაგრამ სამომავლოდ რაღაც ანუ სამუშაო რეჟიმის ამოქმედების შემდეგ ბევრი ამას ყურადღებას სამწუხაროდ არ აქცევს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ვაქცევთ ჩვენ, აქცევს სხვა არასამთავრობო ორგანიზაციები აღნიშნულ პრობლემას, უყურებთ ჩვენ, ვაქცევთ ძალიან დიდ ყურადღებას, მინდა გითხრათ, და შესაბამისად მომხმარებლის დაცვის, მისი ჯანმრთელობისა და
სიცოცხლის დაცვის კუთხით ყოველთვის იქნება ჩვენი შესაბამისი კომისია მზად და ამ სადარაჯოზე ფაქტიურად ჩვენთან ერთად სხვებიც ძალიან აქტიურობენ, რისთვისაც მათ ძალიან დიდ მადლობას უხდით. ჩვენი ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა, ასე ვთქვათ, არასამთავრობოების გახლავთ ის, რომ ის ფინანსური წყარო, რომელიც საშუალებას იძლევა ჩვენ ამ მიმართულებით ქვენით ნაბიჯები გადავდგათ, ფაქტიურად ცარიელია და მე მოუწოდებდის ადამიანებს თუკი აი ამ ფორმით რაიმე სტიმულს და ფინანსურ წყაროს გამონახავენ იმისათვის, რომ ჩვენი ჯგუფი შესაბამისი უფრო აქტიურად ჩაერთოს აღნიშნულ ქმედებებში დაფინანსების კუთხით, ძალიან კარგი იქნებოდა. მინდა გითხრათ, ვინაიდან ამით არა მარტო ჩვენი საქმე კეთდება, არამედ ფაქტიურად სრულიად საქართველოს მოსახლეობა ხდება ინფორმირებული ამა თუ იმ ობიექტზე რა ხდება და ის მხილება კიდევ მეორე უკვე საშუალებას აძლევს სამეწარმეო საქმიანობას რაღაც გადახარისხების ფორმატში აღმოვაჩინოთ და წარმოვაჩინოთ ის წარმატებული ბიზნესმენი, წარმატებული ინდმეწარმე, რომელიც არ დაიჩაგროს სხვა არაკომპეტენტური და არაკეთილ სინდისიერი მეწარმისაგან. ასე რომ კვლავ შევეხები ფინანსურ წყაროს, რომელიც ჩვენს ორგანიზაციას სამწუხაროდ არ გააჩნია. ჩვენ გვაქვს რაღაც პრიორიტეტები, მე ნამდვილად არ ესე იგი დავზოგავ თანხებს, ბევრი მოგვიტანია ჩვენ თანამშრომლებს სახლიდან და კიდე ბევრს მოვიტანთ იმ მიმართულებით, სადაც პატარა ბავშვების სიცოცხლეს ჯანმრთელობას ეხება ესა თუ ის საკითხი და პრობლემა. ასე რომ ამ ფორმით მზათა ვართ ყოველთვის. ეს მე უბრალოდ მინდა განვავრცო მსმენელისათვის. ეს გახლავთ ფსიქოთერაპიული პრეპარატები, რომელიც არასრულ ზრუნვებზე იყიდება. ეს გახლავთ იგივე კვების ბლოკი, ბაგაბაღების თემები მაქვს ეს ჩვენ მომსმენელმა და ჩვენმა ერთგულმა ასე ვთქვათ გულშემატკივრებმა იციან, რომ წლებია ჩვენ მუშაობთ კვების ბლოკზე, მიმდინარე იმ პრობლემებზე, რომლებიც ბაგაბაღების კვების ბლოკში აღინიშნება. ბევრი ჩვენი რეკომენდაციის და შენიშვნის საფუძველი ისა შენიშვნის შემდეგ ფაქტიურად გამოსწორდა ესა თუ ის პრობლემა, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას უხდი როგორც ქალაქ თბილისის მერიას, ასევე რაიონულ და რეგიონალ მუნიციპალიტეტებს, რომელიც ჩვენთან ერთად დგანან და ასევე ძალიან დიდი მადლობა მითხრა იმ ჯგუფს, რომელიც მონიტორინგის ჯგუფს, რომელიც ჩვენი ორგანიზაციიდან ამ საქმიანობას თავში უდგას და ასე ვთქვათ ჩვენი პატარების ჯანმრთელობაზე ზრუნავენ. ასე რომ სტიმული კიდევ მეორე თანხის გაცემისა ჩვენ გვექნება, მიზეზი ყოველთვის მექნება, მაგრამ არსებობს პრიორიტეტები. მე ვერ გადაუხევ როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელი აღნიშნულ მიზნებს და კიდევ მეორე მე სრულად მობილიზაციას ვაცხადებ ხანდახან თანხებისას, რომ ამა თუ იმ მოწამვლის შემდეგ, სადაც პატარა ბავში ფიქსირდება, სრულად გადავყარო ის ფინანსური რესურსი, რითაც საშუალება არ მეძლევა შემდეგ იგივე თქვათ აი იგივე თუნდაც რესტორნის ქსელს, ან თქვა სარა სხვა რაღაც პრობლემებზე ვიზრუნოთ. გადაადგილების საშუალება არა გვაქვს ჩვენ ამის. ამიტომ მხარდამჭერებს და ადამიანებს, რომლებსაც სურვილი გააჩნიათ ჩვენთან თანამშრომლობისა და ფინანსური რესურსის გაცემისა, ამ შემთხვევაში ჩვენთვის მოზიდვისა, შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე ნახოთ საბანკო ანგარიშები, ან ცხელ ხაზზე დაუკავშირდეთ და ისინი ჩვენი საბანკო ანგარიშის ნომერს გეტყვიან. მე აქვე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო რადიო საქართველოს ხმის ხელმძღვანელობას, ვინაიდან საშუალება გვეძლევა ჩვენ ასე პირდაპირ ეთერში მოსახლეობას ვესაუბროთ და შესაბამისად აღნიშნულ პრობლემებზე პირდაპირ კომუნიკაციის საშუალებით სწრაფი და მე ვიტყოდი შედეგიანი რაღაც გასვლები, შეხვედრები და საქმეები ვაკეთოთ, ვინაიდან თქვენთანა ესეთი პირდაპირ სახის საუბარი ჩვენთვის უფრო დიდ სტიმულს წარმოადგენს. მინდა გითხრათ, ის სუნთქვა და ის ტკივილი, რომელიც ჩვენ აი ამ შემთხვევით თქვენგან პირდაპირ ეთერში გადმოდის ხოლმე, ხშირ შემთხვევაში ძალიან დიდი ენერგიაა ჩვენთვის და სტიმულია ჩვენთვის. ასე რომ ამისათვის ძალიან დიდ მადლობას უხდით რადიო საქართველოს ხმის ხელმძღვანელობას. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელებს, ეთერშია საავტორო გადაცემა ჩვენი უფლებები, მე გახლავართ მისი წამყვანი ანტიკორუფციული კავშირის თავმჯდომარე გიორგი ბურჯანაძე. რაც შეეხება დღევანდელი დღის თემას, ვინც ეხლა შემოგვიერთა, მე
შევახსენებ, რომ გახლავთ დღევანდელი დღის თემა კვების ბლოკი, სასკვების ობიექტებში უფრო სწორად არსებული ის პრობლემები, რომელზედაც ჩვენ გვესაუბრება ადამიანები, რომელზედაც ცოტა ესეთი სახით გულშემატკივრობენ მათ, მათ აქვთ ინფორმაცია, რომ მაგალითისათვის გუში წლების განმავლობაში ძალიან კარგ გარემოში ხდებოდა მათი მომსახურეობა აღნიშნულ დაწესებულებაში, მაგრამ რატომღაც რამოდენიმე დღის უკან, ან რამოდენიმე დღის გასვლის შემდეგ აღნიშნულ დაწესებულებაზე ვრცელდება რაღაც ისეთი სახის ინფორმაციები, რომ მათთვის მიუღებელია, მათთვის გაუგებარია და ჩვენთან ცდილობენ ამ ინფორმაციის გადამოწმებას, რაზედაც ჩვენ სულ რაღაც რამოდენიმე წუთის ის უკან გესაუბრებოდით. ეს გახლავთ იმერული ეზო, სადაც თითქოს და მოწამლის ფაქტი იყო დაფიქსირებული, რასაც არადასტურებს, გავიმეორებს, სურსაც ეროვნული სააგენტო არადასტურებს ამ ეტაპზე საგამოძიებო ორგანოები. მე მინდა გითხრათ, რომ ვერც ჩვენ ვერ დავადასტურებთ და იქ არსებულ მომხმარებლებს და მათ ერთგულ მომხმარებლებს მოუწოდებთ, მიბრძანდნენ, გაშინჯონ იქ დამზადებული კერძები და ნურაფრის ნუ შეეშინდებათ, იმიტომ რომ გავიმეორებ, ჩვენი შესვლით არც არავინ გაგიჟებულა და გადარეულა. სხვა ობიექტებზე, როდესაც ჩვენი მონიტორინგი შედის, კარები იკეტება. არის ცოტა მაპატიოს მსმენელმა ინტრიგნული გამოხდომები, რომ ვიღაცამ მიაგზანა, ჩვენთან ყველაფერი წესრიგშია. ლოგიკურად, თუ ყველაფერი წესრიგშია, სამზარეულოს კარები არ უნდა იკეტებოდეს. არ უნდა იკეტებოდეს ის იქ არსებული ის წერტილები, რომლებიც რაღაც ეჭვის საფუძველია ჩვენთვის და მომხმარებლისათვის, რომ რაღაც არაკეთილსინდისიერი ქმედებებია ჩადენილი, იგივე სველი წერტილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე კიდე ვიმეორებ, იმერულ ეზოში აბსოლუტურად ყველა კარი გაღებული იყო ჩვენთვის, გაღებულია ასევე მათი მომხმარებლებისათვის და შესაბამისად შეგიძლიათ ეს პირადად თქვენს გადაამოწმოთ და შეხედოთ, თუ რა გარემოში მზადდება ის პროდუქცია, რომელიც თქვენთან მაგიდაზე თქვენს პატარებთან ერთად დაიდება და ცდილობთ ან მიირთმევთ, ან შესაბამისად სახში წაიღებთ, თუ რაღაცა ღმერთმა ჯამთელად გამყოფოთ. არანაირი, მინდა გითხრათ, პრობლემა და პრეტენზია არც ჩვენ არ გაგვჩენია იმასთან დაკავშირებით, რომ აღნიშნულ ამ იმერულ ეზოში რაიმე სახის ფორმით ვთქვათ ჩვენი სათქმელი გვეთქვა. ყველაფერი იყო იდეალურ მდგომარეობაში. ასე რომ მსმენელებს და კიდევ ვიმეორებ, იმ ადამიანებს, რომლებიც შეჩვეულები არიან თავიანთი კვების ბლოკში, ესეთი ოჯახურ იდილიას, კვლავ გავიმეორებ, შეგიძლიათ მოგმართოთ ჩვენ და თუ რაიმე სახის კითხვები გაგაჩნდება და თქვენ გერიდებათ იქ შესვლის, ჩვენ გვაქვს ამის სამართლებრივი საშუალებაც, სამართლებრივი სტიმულიც და ინტერესის გაგვაჩნია შესაბამისად და მოგაწვდით ინფორმაცია საჯაროდ უკვე. მე მინდა გითხრათ, ეს მას მედიის საშუალებით იქნება, თუ პრესის არ აქვს მნიშვნელობა, ყოველ შემთხვევაში მოგაწვდით წერილობითაც ინფორმაციას, დასტურით თუ რაიმე სახის დარღვევაა, ან და გეტყვით უგულებელ ყოფას, რომ აღნიშნული ინფორმაცია არ არის სწორი, რაც ახლა ამ ეტაპზე იმერულ ეზოში მოხდა და მოხდა ის, რომ იმერულ ეზოში არ დამტკიცდა ის პრობლემა, რაზედაც საუბარი იყო და რაზედაც გაჟონა, მე ვიტყოდი, ინფორმაციამ თითქოს იქ ვიღაცა მოიწამლა, არავინ არ მოწამლულა იქ. ასე რომ ძალიან დიდ მადლობას უხდი მე ჩვენს აქტიურ მსმენელებს, ადამიანებს, რომლებიც ყოველდღიურად ურთიერთობენ ჩვენთან და კიდევ ერთხელ მოუწოდებ, თუ რაიმე სახის პრობლემები გაქვთ ირგვლივ, არა მარტო კვების ბლოკში ვთქვათ, არა მარტო იმ სასკვების ობიექტებზე, იგივეს გეტყვით სუპერმარკეტები, იგივეს გეტყვით თუ კი ტექნიკური კუთხით თქვენს ავტომობილს რაიმე სახის პრობლემა აქვს და გჭირდებათ ნორმალური სერვის ცენტრი, ნორმალური ვთქვათ ეს მომსახურეობა, გირჩევთ რეკომენდაციას, გაგიწევთ სად უნდა მიბზანდეთ, ვისთან უნდა მიბზანდეთ. იგივე ტურისტული კომპანიების მიმართულებით ბევრი მათგანი მიდის და ცდილობს გაემგზავროს უცხოეთში, ძალიან კარგი პაკეტები აქვს ტურისტულ კომპანიებს დადებული და ხშირად მომხმარებელი ტყუდება ამით. ისინი აღნიშნავენ, რომ
პაკეტი იყო ფორმა ერთი იმისა, რომ სურვილი გაგვაჩნდა წავსულიყავით რეალურ სივრცეში, როდესაც ჩვენ იქ ჩავედით, ნახეთ ის, რომ აბსოლუტურად სხვა გარემოში აღმოჩნდითო. ამიტომ ჩვენ გირჩევთ იგივე ტურ ოპერატორებს, რომლებთანაც შეიძლება კარგი ურთიერთობა, უბრალოდ ჩვენ სტატისტიკა და ინფორმაცია გაგვაჩნია იმისა, რომ თუ რაიმე სახის დარღვევა ჩვენ გვიკავშირდებიან და ცდილობენ მათი უფლებები დავიცვათ, შესაბამისად გაგვაჩნია ეს ინფორმაცია, ვინ არის კეთილსინდისიერი, სად რაღაც პრობლემას პრობლემები არსებობს, სად რა პრობლემები არსებობს აღნიშნულ სეგმენტში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე არ მინდა მსმენელი შევიყვანო შეცდომაში და უთხრა მხოლოდ და მხოლოდ ვთქვათ, ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს არასამთავრობოდ რესტორნებზე, ან რა, ჩვენი კომისია თორმეტი მიმართულებით მუშაობს აღნიშნული ორგანიზაცია და შესაბამისად მაქსიმალურად ვცდილობთ კომფორტული გარემო შევქმნათ ყველა იმ მიმართულებაში მყოფ ადამიანებს, ეს გახლავთ ტურისტული, კულტურის, სპორტის თუ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ურთიერთობის, იგივე ხა რატო ახსენე ეს, ხშირად არის ადამიანები, რომლებიც გვიკავშირდებიან, გვეუბნებიან, საგამოძიებო მოქმედები ლებია არ მიმდინარეობს აღნიშნულ ჩვენ საქმიანობაზე. და გვაქვს პრეცედენტი იმისა, როდესაც ჩვენგან იგზავნება აღნიშნული კორესპონდენცია, შეტყობინება, ამა თუ იმ საქმეზე თუ რა ხდება, გარწმუნებთ ყველაფერი, ასე ვთქვათ, ტერმინს ვიხმარ უკაცრავად, აჟურშია ხოლმე და ბოდიშის მოხდით, მოდის წერილი, რომ რაღაც პრობლემებიდან გამომდინარე დრო არ ქონდა საგამოძიებო თანამშრომლებს აღნიშნული საქმიანობა ეწარმოებინათ. ასე რომ აღნიშნავ იმას, რომ ყველა მიმართულებით გაგვაჩნია ჩვენ მოქმედების არეალი, არ ვიზღუდებით აბსოლუტურად არაფერში და აბსოლუტურად ყველა კუთხით, ყველა მიმართულებით ხდება ჩვენი მოქმედება. ასე რომ თუ რაიმე სახის პრობლემები შენიშნავთ, რომ თქვენი უფლებები შელახულია ამა თუ იმ სივრცეში, ამა თუ იმ სეგმენტში, შესაძლებელია ჩვენი თანადგომა. მე მანიშნებენ სულ რაღაც რამოდენიმე წუთი დაგვჭა გადაცემის დასრულებამდე. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა გადის კვირაში, ამ ეტაპზე უკვე ერთი დღეს არის, ოთხშაბათი დღეს ჩვენ და სამწუხაროდ, ვინაიდან არ ქონდა ეხლა ცოტა დასვენების რეჟიმში ვარ გადასული სამსახურიდან და ვცდილობთ კვირაში ერთი დღე მოვახმაროთ ორგანიზაციას და საზოგადოებას იმისათვის, რომ ესეთი პირდაპირი კომუნიკაცია შედგეს მათთან. ეს გახლავთ ოთხშაბათი დღე 10:00-დან 10 საათამდე მიდის ჩვენი გადაცემა. გადაცემის სახელწოდება გახლავთ საავტორო გადაცემა და გადაცემის სახელწოდება გახლავთ ჩვენი უფლებები. მე მისი წამყვანი გიორგი ბურჯანაძე გახლავართ. მე მინდა მსმენელებს დავემშვიდობო, სამწუხაროდ ამოდენიმე წამი დაგვჭა გადაცემის დასრულებამდე. მინდა კეთილი სურვილებით დაგემშვიდო.